ცნობილია, რომ მართლმადიდებლური ღვთისმსახურება სალმონურ გალობაზეა დაფუძნებული. ამის შესახებ მნიშვნელოვან ცნობას გვაწვდის მეთორმეტე საუკუნის მოღვაწე წმინდა ეფრემ მცირე. უადრეს ეკლესიაში სხვაი არარა იგალობებოდა თვინიერ ფსალმუნთასა. ფსალმუნურ გალობას დღევანდელ დღემდე მნიშვნელოვანი ადგილი უკავია მართლმადიდებელი ეკლესიის ღვთისმსახურებაში. მართლმადიდებულ ღვთისმსახურებაში ერთ-ერთი გამორჩეული ფსალმუნია უფალო ღაღადყავსა. ეს საგალობელი სხვადასხვა ფსალმუნისგან შედგება. კერძოდ ის მოიცავს 140, 141, 129 და 116 ფსალმუნებს და მწუხრის მსახურებაზე სრულდება. საეკლესიო წესგანგება უფალო ღაღადყავსას ანტიფონურ შესრულებას ითვალისწინებს. ერთი მხრივ ფსალმუნი უფალო ღაღადყავსა და მეორე მხრივ უფალო ღაღადყავსას დასდებლები. ქართული ჟამნის სხვადასხვა ხელნაწერის შესწავლამ ცხადყო, რომ უფალო ღაღადყავსას ფსალმუნს მცირე ზომის ჩასართავები, იგივე რეფრენები ჩაერთვის, რომლებიც დასდებლებისგან განსხვავდება. ეს ჩასართავებია: ისმინე ჩემი უფალო, უფლისა მიმართ ღაღადყავ, ქრისტე მაცხოვარ შეგვიწყალენ ჩვენ და მომხედენ ხმასა ლოცვისა ჩემისასა. მეცხრამეტე მეოცე საუკუნეების სანოტო ხელნაწერებში წარმოდგენილია უფალო ღაღადყავსას ფსალმუნის სადა და ჭრელი ვარიანტები. როდესაც ვახსენებთ უფალო ღაღადყავსას სადა და ჭრელ ვარიანტებს, ვგულისხმობთ, რომ სანოტო ხელნაწერებში მოცემულია ორი ერთმანეთისგან დამოუკიდებელი ხანგი. როგორც ცნობილია, ჭრელი ვარიანტი არ წარმოადგენს სადა კილოს გამშვენებას. რვა ხმაზე იგალობება ფსალმუნის პირველი ორი მუხლი თავისი ჩასართავებით და დიდება აცდა, ხოლო სიტყვებიდან დასდე უფალო ბოლომდე რვავე ხმაში მოცემულია ერთი მარტივი ვარიანტი მცირე ზომის ჩასართავების გარეშე. ამასთან, მიხეილ ელიზბარაშვილის ხელნაწერში Q 1436-ში, რომელიც კარბელაან კილოს საგალობლებს შეიცავს, გვხდება უფალო ღაღადყავსას ფსალმუნის სხვადასხვა ხმაზე გაწყობილი რამდენიმე მუხლი. კერძოდ, უფალო ღაღადყავსას პირველ ორ მუხლთან ერთად გვხდება მესამე მუხლი დასდევ უფალო, რომელიც მეშვიდე ხმაზეა გაწყობილი და მეოთხე მუხლი ნუ მისდრე გულსა ჩემსა, რომელიც მერვე ხმაზეა გაწყობილი. სანოტო ხელნაწერების გათვალისწინებით შეიძლება ითქვას, რომ უფალო ღაღადყავსას ფსალმუნი ორი ვარიანტით იყო გავრცელებული. ერთი მხრივ რვა ხმისთვის საერთო სადა ვარიანტით, როგორც ეს Q 672-შია მოცემული, ხოლო მეორე მხრივ რვა ხმის ვარიანტით, როგორც ეს Q 1436-შია წარმოდგენილი. დასდე უფალო საცობისა ჩემსა.